ერთია შელეგია, დააგვიანა თუ რაღაცა, ჩვენ უკვე ავირჩიეთ ეს, აი თაკო ჩხეიძე 13 თუ 14 წლის არის. ანუ კრისტიც იყო, კრისტი ყველა იქიდან. ნათია მაქაც არის და ესენი ეს 2 მეტრიანი 13-14 წლის ბავშვები თამაშობენ დამალობანას და ბუჩქ და კედელს უკან ვეცენ. ძალიან ლამაზი. ისინი ბავშვები არიან, პატარები და მოდის ამაზე დიდი იყო ნათია შელეგია და შემოდის და რო ვერ ალაგებ ტვინში ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ დიდი შავი სათვალებით, აი ამ ხელად ყავის ქვედაბოლო, ესეთი ტრაპეცია და მაშინ ძალიან მაგარი დიზაინერი, ანუ ყოველ შემთხვევაში ესე იყო ცნობილი, სალომე ტყაბლაძე აკეთებდა ფეხსაცმელებს და ეს ფეხსაცმელი იყო აი ესეთი შუზები, ლაკის შავი და წინ ოთხკუთხედი ცხვირი ქონდა ესე თეთრი წინ და მოდის ეს ნათია შელეგი. ყველამ გადავცვალეთ გოგოები, კოსტიუმები დავამატეთ, ნუ არ ვიცი რეებია ვქენი და.